საქართველოს როგორც სუვერენულ ქვეყანას უფლება აქვს სტრატეგიული პარტნიორი თავად აირჩიოს. ამის შესახებ ჩინეთის ელჩმა ჩოუციენმა ერთი სარტყელი ერთი გზის ინიციატივისა და საქართველოს ჩინეთს შორის ურთიერთობების შესახებ მიძღვნილ კონფერენციაზე განაცხადა. ელჩმა ყურადღება გაამახვილა შუა დერეფანზე და ამ მარშრუტში ევროკავშირისა და ჩინეთის როლზე. ციენი აცხადებს, რომ ჩინეთისა და ევროკავშირის მხარდაჭერის გარეშე შუა დერეფანი წარმატებული ვერ იქნებოდა. დიპლომატი შეეხო ანაკლიის პორტის პროექტსაც და თქვა, რომ თუ პირობები მისაღები იქნება, ამ და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტები ჩინური კომპანიები აუცილებლად დაინტერესდებიან. დიპლომატ ვალერი ჩეჩელაშვილის შეფასებით, მდგრადობის უზრუნველსაყოფად მნიშვნელოვანია საქართველომ შუა დერეფანი ფინანსურად მიმზიდველ პროექტად აქციოს. ჩინეთისა და ევროკავშირის გარეშე შუა დერეფანში წარმატებას ვერ მივახწევთ. რატომ? იმიტომ, რომ შუა დერეფანში მნიშვნელოვანია ლოგისტიკა ჩინეთსა და ევროკავშირის შორის. ეს არის საწარმოო ძალა და ის საქონელი, რასაც ჩინეთი აწარმოებს, ასევე სამომხმარებლო სივრცე ევროკავშირში. ყველა ინფრასტრუქტურული პროექტის, სარტყელისა და გზის და შუა დერეფნის მიმართ ჩვენ, ჩინეთის კომპანიებსა და ჩინურ საწარმოებს გვაქვს ინტერესები. ჩვენ უნდა მაქსიმალურად გავაკეთოთ ის, რომ საქართველო გახდეს მიმზიდველი და ჩვენ ორ სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად, თურქეთთან და აზერბაიჯანთან, უნდა შევქმნათ იმის თანაპირობები, როდესაც საერთაშორისო ტვირთმობელებისთვის ეს დერეფანი, ეს ცენტრალური დერეფანი იქნება ძალ ყველაზე მიმზიდველი, როგორც ფინანსურად, ასევე დროის და ასე შემდეგ გათვალისწინებით. ვიჩქაროთ, რომ გამოვიყენოთ ის მომენტი, რომელიც ჩვენ შეიძლება მოგვეცეს რამდენჯერ ერთხელ რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში. მე შემთხვევით არ ვახსენე ბაქო თბილისი ჯეიხანი და ბაქო ერზერუმი, რომელმაც აბსოლუტურად შეცვალა ქვეყნის რეგიონალური როლი. აი, შუა კორიდორი სწორედ ასეთ საშუალებას იძლევა და ასეთი საშუალებები ხშირად ისტორიაში არ მეორდება. თბილისის საკრებულოში წარდგენილი განაშენიანების რეგულირების გეგმის ირგვლივ შექმნილი აჟიოტაჟი პოლიტიკური ნარატივია. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. კახაკალაძის თქმით, ოპოზიცია მიზანმიმართულად ცდილობს აღნიშნული მიმართულების დისკრედიტაციას და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. საუბარია სამსხვილ დეველოპერულ პროექტზე, რომელიც დედაქალაქში უნდა განხორციელდეს. ესენია ლაგუნა ვერეს მიმდებარედ 52 სართულიანი კომპლექსის, ვაკეში 169 სართულიანი სპორტის უნივერსიტეტისა და ყოფილი ვაგონ შენის ტერიტორიაზე მულტიფუნქციური კომპლექსის მშენებლობაზე. პროექტის ნაწილს კრიტიკულად აფასებდნენ და კითხვები ჰქონდათ გენგეგმის ავტორებსაც და პროცესებში ჩართვას ითხოვდნენ. თბილისის ვიცემერი ირაკლი ხმალაძე ამბობს, რომ პროექტების განხილვის პროცესში ექსპერტებისა და გენგეგმის ავტორების ჩართვის აუცილებლობა არ იყო. ის ენდობა ამ კუთხით მომუშავე მერიის თანამშრომლებს და ამბობს, რომ ყველა პროექტი დასაბუთებულია და არ ეწინააღმდეგება გენგეგმით დადგენილ წესებსა თუ პირობებს. სიმართლე გითხრათ, მე უფრო მეტად ვენდობი ჩემ სპეციალისტებს და ექსპერტებს, რომელიც მერიაში მუშაობენ და რომელიც ყავს საკრებულოში, ურბანულ კომისიაში და მათი მოსაზრებების და მათი გამოთქმული შენიშვნების მიხედვით ვაკორექტირებს დოკუმენტებს, განიხილავს საკრებულო და ამტკიცებს. ესეთი ზოგადად წარმოდგენა, რომ მშენებლობა გამოიწვევს კოლაფსს, ნუ ეხა ეს ცოტა ისეთი რადიკალური განცხადებაა. ჩვენს მიერ წარდგენილ დოკუმენტებს ყველა შეიცავს საჭირო რაოდენობის საპარკინგის სივრცეებს, როგორ უნდა შევიდეს მანქანა განაშენიანებულ ტერიტორიაზე და როგორ გამოვიდეს, როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა ისე, რომ ის უნდგოს ჰაერი და ქონდეს ჯანსაღი გარემო. თბილისის მერია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონებში უნებართვო ან სანებართვო პირობების დარგობით ნაწარმოები მშენებლობებზე ჯარიმებს ზრდის. შესაბამისი კანონპროექტი მუნიციპალიტეტმა უკვე მოამზადა. თბილისის მერის თქმით, კანონპროექტის თანახმად ჯარიმები პირველი და მეორე კლასის მშენებლობების შემთხვევაში დაახლოებით 3ჯერ, ხოლო მეოთხე და მეხუთე კლასის შემთხვევაში 5ჯერ იზრდება. თბილისის ვიცემერი ამბობს, რომ ჯარიმების გაზრდის მიზეზი დეველოპერული კომპანიების მხრიდან ხშირ დარგობებს უკავშირდება. ირაკლი ხმალაძის განცხადებით, ამ კუთხით ბოლო წლებში ათეულობით მილიონი ლარის ჯარიმაა გამოწერილი, თუმცა მიუხედავად ამისა, დეველოპერებისთვის შემაკავებელი მექანიზმი ეს არ არის. გვაქვს ისეთი საჯარიმო მოდელი, რომელიც ვერ უზრუნველყოს პრევენციას და დეველოპერი მაინც არჩევს, რომ წავიდეს დარგობის გზით. შესაბამისად, უკიდურესად განკასრდება ჯარიმის ოდენობა. კონკრეტულ შემთხვევაში, თუ უნებართოდ პირი დღეს დაიწყებს კუთხნილ ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოებს, ჯარიმა არის 20,000 ლარი და გახდება 100,000 ლარი, თუ ეს მოხდება ისტორიულ ზონაში. და სახელმწიფო მიწაზე თუ უნებართოდ განახორციელებს სამუშაოებს, დღეს ჯარიმა არის 25,000, გახდება 125,000.
Dedekalakshi gadavsebuli nagvis urnebi tslebia gadaujreli problema. Is rom narchinebis martvastan dakavshirebit problemebia, am shepasebisas gadasakhadis gadamxtelebs kutchebis kutkheshi, vizualurad gamokhatuli gadavsebuli urnebi argumentat namdulat qopnit. Problema Tbilisis mtavrobis khdomaze gansakhildol sakitkhat kidev ertkhil iktsa. Meri biznes meti pasukhisgeblobisken da Tbilservistan khelshegurlebebis gaformebisken moutsodebs. Kakhakaladze ambobs, rom supermarketebi saqopatskhovrebo narchinebis urneshi, muqaus khutebs da ara marto Se atașează în rândul dezgânmolobașii, dar sub tăuvi samsăcuri sunt credin că măcopili containere bizgadav se bătăbe. Mîndă mi-am marto, îm did supermarketeps, da marketeps zogadat romlebiț, arguetanam romlebian, da mat mier șeknil, narceneps, mîndă mi-am martulat, atașează în săcopat scovrebo narceneps. Și răz, udides problema scnis, îmi tochteba. Gadavseba, dazianeba, urnebis, imitom rom agneshnuli urnebi gankutnilia mosakhleobistvis, saqopatskhovrebo narchenebistvis, da tkven did marketebs gaqt shesazdebloba imisa rom gaaformat shesabamisi khelshekruleba Tbilservistan da mogemsakhurebat agneshnuli kompaniya. Kidev ertkhel vimeoreb, tkveni biznesis ketebit garemo ar unda daabinzurot da sxvas chveulebri mokhalakhebs ar unda sheuknat problemebi. Tbilisis meriaši ambobend rom saqopatskhovrebo nagvis urnebshi iseti narchenis gantavseba, romelits agrzalulia, kanonit ischeba. Tbilservis jgupis informatsiit am etapze matan kholot 29 biznes subyekti tanamshromlobs, romeltanats gaformebuli khelshekurlebit shesabamisi samsakhuri narchenebis gataras gdanis poligonze uzrunelobs. Savajru comerciului organizației bidan 29 subyekts aks gaformebuli khelshekuruleba SPS Tbilservis jgupdan. Zogert khelshekurulebashi randomime obyektis momsakhureba gatvalistinebuli. Zogadat ertjeradi an gzelvadiani khelshekurulebis farglebshi konkretuli obyektebis momsakhurebis tarifebi regulirdeba individualurad. Narchenebis raodenobidan, sakheobidan, obyektis adgmdebareobidan da shesasrulebeli samushaodan gamomdinare. Rasakhis konteinerebs davumatebt, randomen adamians davasakmebt, ra teknikas gamoviqenebt. Retail experti Miranda Manjgaladze ambobs, rom dghes qvela mskhulkseluri supermarkets, romelits asotsiatsiis tsevria Tbilservis jgupdan khelshekurleba gaformebuli aks da momsakhurebashi didi motsulobit tanfebsats ixdian. Misi tkmit, retail asotsiatsias arerti shekhvedra khonda Tbilservis jgupdan narchenebis gatanis sikhshiris gazrdastan dakavshirebit, tumtsa amdromde problema faktia rom ver mogvarda. Problema aris ის რომ ეს ხუთები რეალურად არის მოცულობითი და შესაბამისად სწრაფად ხდება ამ ურნების გადავსება და მეორე არის რომ სიხშირე რომლითაც იცლება ურნები განსაკუთრებით ისეთ უბნებში სადაც ესე ვთქვათ გადაადგილება რთულია ტრაფიკიდან გამომდინარე რეალურად ქმნის პრობლემას. როდესაც უნის ტიპის მაღაზიის დაკეცილ ყუთებსაც თუნდაც ემატება საყოფაცხოვრება მოსახლეობის ესე ვთქვათ ნარჩენი, რომელსაც ასევე მოსახლეობაც იხდის, შესაბამისად არ ყოფნის, ან უნდა გაიზარდოს ყუთების რაოდენობა, რომელიც შეძლებს უფრო მეტი ნარჩენის დაგენერირებას თუ შეგროვებას, ან გაიზარდოს ჯერადობა, რომლის მიხედვითაც გადავსებული ურნები არ იქნება ქუჩებში. Business trebuie ამბობენ რომ Tbilservisis მომსახურება IAP არ არის. Tbilservis ჯგუფის მხრიდან მოწოდებული ინფორმაციიდან ირკვევა, რომ გრძელვადიანი ხელშეკრულების შემთხვევაში ობიექტიდან ნარჩენის გატანა ერთჯერად 160-დან 1500 ლარამდე მერყეობს. მათი თქმით, ნარჩენების გატანა დღის განმავლობაში ძირითადად ერთხელ ხდება, თუმცა მოთხოვნის შემთხვევაში სიხშირე შესაძლოა გაიზარდოს, რაც რა თქმა უნდა ფასცრდის. ეს კი ბიზნესისთვის მძიმე წნეხია. მოგვარდება თუ არა პრობლემა, რომელიც ქალაქში უკვე წლებია. Აქილევსის ქუსლად იქცა, ეს ჯერ უცნობია. Კალაძემ თბილისის ვიცემერს ამ მიმართულებით არსებული ჯარიმების გაზრდისკენ უკვე მოუწოდა. Tbilisis meriis inițiativit ახალგაზრდების socialuri მეწარმეობის პროექტების დაფინანსების პროგრამა იწყება, რომლის ფარგლებში როგორც პროდუქციის, ასევე სხვადასხვა სფეროს მიმართულებით სერვისების შექმნა დაფინანსდება. Ახალი პროგრამის შესახებ თბილისის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. Მისი თქმით, პროექტების განხორციელების პროცესში ახალგაზრდები დასაქმდებიან და ძირითადი მომხმარებლები თავადვე იქნებიან. Როგორც კავლაძემ აღნიშნა, პროგრამის მიზანია სამეწარმეო უნარების მქონე ახალგაზრდების ინოვაციური და შემოქმედებითი იდეების რეალიზება. Ახალგაზრდების socialur-economicuri გაძლიერება და მათი დასაქმების ხელშეწყობა. Პროგრამის ბიუჯეტი 250.000 ლარს შეადგენს, ხოლო თითოეული პროექტის განსახორციელებლად მუნიციპალიტეტისაგან მოთხოვნილი თანხა არ უნდა აღემატებოდეს 40.000 ლარს. პროექტების მიღება 6 სექტემბრიდან დაიწყება და 27 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პირველ ვიცე-პრეზიდენტს იურგენ რიქტერინგს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით შეხვედრაზე საუბარი საქართველოში EBRD-ის მხარდაჭერით მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებს შეეხო. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ EBRD-ის პორტფელი საქართველოში დაახლოებით 5 მილიარდ ევრო შეადგენს 287 პროექტში. ამ ინვესტიციების 82% კერძო სექტორშია მოთავსებული. მთავრობის მეთაურმა EBRD-ის ვიცე-პრეზიდენტს საქართველოს ეკონომიკაში მიმდინარე ტენდენციები გააცნო. შეხვედრაზე ასევე განიხილეს ტრანსპორტისა და ლოგისტიკის მიმართულებით საქართველოში მიმდინარე და დაგეგმილი სტრუქტურული რეფორმები და მსხვილი საინვესტიციო პროექტების მიმდინარეობა. Კერძოდ, შუა სატრანსპორტო დერეფნის პოტენციალი, საქართველოს მთავრობის ხედვა შავი ზღვის საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, მათ შორის თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტისა და ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის პროექტებზე. Იმ შელეს ენერგეტიკული უსაფრთხოების საკითხებზე და აღნიშნულ სფეროში საინვესტიციო შესაძლებლობებზეც. Საქართველოს გამოდეობა უკვე დაახლოებულია ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით აღებული ვალდებულებების DCFTA-ის საკანონმდებლო აქტების 60%-ზე მეტთან. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ირწმუნება, რომ მთავრობა ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულებას 2028 წელს დაასრულებს. გენადი არველაძე დეპუტატების წინაშე DCFTA-ის შესრულების 6 თვის ანგარიში წარსდგა და თქვა, რომ მთავრობა ევროკავშირთან გაფორმებულ თავისუფალ ვაჭრობას ეფექტიანად იყენებს. როგორც გენადი არველაძემ განაცხადა, ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქართველი ბიზნესმენები ევროპულ ბაზარზე კონკურენტუნარიანები იყვნენ. მოქმედებს საწარმოო საქართველოში, რომელიც ხელს უწყობს ძერა და საშუალო ბიზნესის განვითარებას და თავაზობს შესაბამის ფინანსურ ინსტრუმენტებს, რომ და პროგრამებს, როგორიც არის ფინანსებზე წვდომის გაზრდა, ბიზნეს უნარების განვითარება, ექსპორტის და ინვესტიციების განვითარების ხელშეწყობა. მინისტრის მოადგილის განცხადებით, ხელისუფლება ხარისხის ინფრასტრუქტურის განვითარებაზეც მუშაობს, თუმცა როგორც მან აღნიშნა, საქართველოში ლაბორატორიების უმეტესობას ტესტირებების ჩატარების შესაძლებლობა არ აქვს. პარლამენტარების წინაშე გამოსვლისას მან რიცხვებზეც ისაუბრა. გენადი არველაძემ თქვა, რომ ყველაფერი კარგად არის, თუმცა ისიც აღნიშნა, რომ იანვარ-ივნისში საქართველოდან ევროკავშირში ექსპორტი შემცირდა. ექსპორტის კლება ევროკავშირში მეტწილად განპირობებულია შემდეგი პოზიციების კლებით, როგორიც არის სპილენძის მადნები და კონცენტრატები, სადაც კლება 16% იყო. ფირაშენადნობების კლება იყო მნიშვნელოვანი, რომელიც 88%-იანი კლება დაფიქსირდა, რომელზეც დაფიქსირდა 88%-იანი კლება და ასევე ღვინო და თხილი, რომელიც 12% და 31% არის შემცირებული. აქედან ზოგადად ღვინის ექსპორტი შემცირებულია, ასევე დანარჩენ ქვეყნებშიც, ანუ მთლიანი ექსპორტი ზოგადად შემცირებულია. მინისტრის მოადგილის ანგარის ოპოზიციური სპექტრიდან მხოლოდ ორი დეპუტატი ესწრებოდა. ანა ნასრიშვილმა გენადი არველაძეს კითხა: DCFTA-ის შესრულების გზაზე სად სჭირდება აღმასრულებელ ხელისუფლებას საკანონმდებლო ხელისუფლების დახმარება? ნინო წილოსანმა კი გენადი არველაძეს კითხა: უწყება საკუთარ ვებგვერდზე DCFTA-ის მიმართულებით შესრულებული ღონისძიების ანგარის 2021 წლის შემდეგ რატომ არ აქვეყნებს? არველაძე ირწმუნება, რომ გვერდი ყოველთვიურად ახლდება, თუმცა სპეციალურად შექმნილი ვებგვერდი DCFTA.gov.gz-ზე ბოლო სიახლე 2022 წლის 22 დეკემბრით თარიღდება. სადა გვაქვს გამოწვევები? ჩემთვის, როგორც პარლამენტის წევრისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანია მოვისმინო თქვენ როგორც უწყება, სად ხედავთ გამოწვევებს? ხო შეუძლებელია, რომ ყველაფერი ძალიან ესე გადაჭარბებით სრულდებოდეს გეგმა. კონკრეტული კითხვები იქნება, თუმცა რაც შეეხება თვითონ ანგარიშს, 6 თვის ანგარიში ჩვენ განთავსებული გვაქვს DCFTA.gov.gz-ზე და ესეთი ანგარიშები როგორც ყოველწლიური, ასევე 6-ში ერთხელ იდება და ნახლდება. დავინტერესდით საიტით, რომელიც ძალიან საინტერესო არის, რომელშიც ბევრი სასარგებლო ბმული გაქვთ, მათ შორის 2012 წლიდან მოყოლებული 2021 წლამდე იძებნება ყველა სახის ინფორმაცია, თუმცა სამწუხაროდ 2022 წლიდან არ არის განახლებული. ხომ ნამდვილად დააპდეითებთ საიტს? ყოველთვიურ რეჟიმში ხდება აღნიშნული ვებგვერდის განახლება და ამ ინფორმაციის ასე ვთქვათ, ლაივ რეჟიმში განთავსება. მაშინ, როდესაც ქვეყანას ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა აქვს, მიმდინარე წლის იანვარ-ივლისში საქართველოდან განხორციელებულ ექსპორტში ევროგაერთიანების წილი 12.5% იყო და ესეთესი კი 63.4%. რაც შეეხება ქვეყნებს, ხუთ მთავარ სავაჭრო პარტნიორს შორის ევროკავშირის არც ერთი ქვეყანა არ არის. ჩამონათვალში სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი, ყაზახეთი და ყირგიზეთია. ნინო წილოსანის თქმით, ევროსტანდარტების დაცვა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა, რის წინაშეც ქართველი ფერმერები დგანან.
საქართველოს და ევროკავშირში ექსპორტის განხორციელება გარკვეულ ლოჯისტიკურ შეფერხებებთან არის დაკავშირებული. ამავდროულად სტანდარტები ამას არაერთხელ ვახსენებდა. Ეს თავად უკვე აღიარებული პრობლემა არის, რომ ევროპული სტანდარტები უფრო გაცილებით მაღალი დონის პროდუქციის წარმოებას გულისხმობს და ეს გარკვეულ, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობებთან არის დაკავშირებული და ვცდილობთ ამ ყველაფრის აღმოფხვრას და ფერმერებისთვის და სექტორის წარმომადგენლებისთვის სათანადო დახმარების გაწევას. Და ამავდროულად არის ის, რომ ქართველ ფერმერებს აქვთ ალტერნატიული ბაზრები, რომელიც შესაძლოა არ იყოს ისეთი მყარი და მდგრადი, როგორც ევროკავშირის, თუმცა მათ ერთჯერადად შესაძლოა და ფინანსურად შესაძლოა აწყობდეთ სხვა ბაზრებზე საკუთარი პროდუქციის გატანა. Კომიტეტის დასრულების შემდეგ ეკონომიკის მინისტრის მოადგილესთან BMG-ს არაერთი კითხვა ჰქონდა, თუმცა სამინისტროს პრესამსახურმა გენადი არველაძე საგანმანათლებლო ორგანოდან გააბარა. Საქსტატის ინფორმაციით, მიმდინარე წლის ივლისში მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინასწარსთან შედარებით 1.6%-ით გაიზარდა. ზრდა ძირითადად განპირობებული იყო მშენებლობის დარგში თაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 6.3%-იანი ზრდით, რამაც 1.28% პუნქტი შეიტანა ჯამური ინდექსის სრულებაში. გასული წლის თებერვალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი 9.7%-ით გაიზარდა. ინდექსის ზრდა უმეტესწილად გამოწვეული იყო მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 26%-იანი ზრდით და სამშენებლო მასალების 5.7%-იანი გაზვირებით, რამაც შესაბამისად 5.79% და 3.17% პუნქტი შეიტანა ჯამური ინდექსის სრულებაში. Სადაზღვევო კომპანიებსა და კლინიკებს შორის კონტრაქტების ღირებულება ინფლაციის ტემპს ძალიან ჩამორჩება. ამის შესახებ საქმის კურსთან ინტერვიუში არდის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა. მიხეილ ჯაფარიძის განმარტებით, ინფლაციის გათვალისწინებით ყველა კონტრაქტის ღირებულების საშუალო ზრდა წლიურად 12-დან 15%-ამდე მერყეობს, რაც თანხვედრაშია ჯამურ ინფლაციასთან და იმ შედეგებთან, რასაც კომპანიის ზარალიანობა აჩვენებს. Როგორც კი ჩვენი ზარალიანობა იწყებს გავაკებას და იწყებს დასტაბილურებას, ავტომატურად სტაბილურდება ფასები. ჯერჯერობით ამის ნიშანწყალს ვერ ვამჩნევთ, გარდა იმისა, რომ შედარებით შემცირდა გაძვირების ტემპი, როგორ მიდის გაძვირება კონტრაქტების აგვისტოში, სექტემბრისთან ოქტომბრის. Ეს არის კონტრაქტები, რომლებიც შარშან დაიწყო და შარშანდელიდან მოყოლებული გაძვირების ეფექტზე ბრძვის უკვე წელს. აქედან გამომდინარე ძალიან ჩამორჩება საზღვაო ინდუსტრიის კონტრაქტირების ნაწილი და გაძვირების ნაწილი ინფლაციის ტემპს. ქვეყანაში რეგისტრირებული ავტომობილების მხოლოდ 7%-ია დაზღვეული. სადაზღვევო კომპანიების სტატისტიკის მიხედვით, მიმდინარე წელს 30 ივნისის მდგომარეობით ავტოდაზღვევის კუთხით 121512 პოლისი იყო გაყიდული. 2022 წლის პირველ ნახევარში ეს მაჩვენებელი 108486 ერთეულს შეადგენდა. სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევის სახეობაში კი ყველაზე დიდი წილი 25% TBC-ს უჭირავს, 21% ALDAX-ს და 12% GPI-ს აქვს. საერთო ჯამში ამ მიმართულების სადაზღვევო კომპანიებმა მიმდინარე წლის პირველ ნახევარში 102 მილიონ ლარზე მეტი პრემია მოიზიდეს. Საპენსიო დანაზოგების საინვესტიციო პორტფელების სახელები იცვლება. Როგორც დაგროვებითი პენსიის შესახებ კანონპროექტიდან ირკვევა, მაღალრისკიან საინვესტიციო პორტფელს დაერქმება დინამიური საინვესტიციო პორტფელი. Საშუალო რისკიანს დაბალანსებული, ხოლო ნაკლებად რისკიანს კონსერვატიული საინვესტიციო პორტფელი. Როგორც ცნობილია, კანონში ცვლილებები თუ 7 სექტემბრამდე საპენსიო სქემის მონაწილეები არჩევანს თავად არ გააკეთებენ, 2028 წლამდე მათი დანაზოგები დაბალრისკიან პორტფელში ინვესტირდება და ბენეფიციარს, ხოლო ინდივიდუალური გადაწყვეტილებით შეიძლება დანაზოგის საშუალო მაღალ რისკიან პორტფელში გადაიტანოს. კანონპროექტი პირველი მოსვენით უკვე მიღებულია. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ კომპანია აბსოლუტ სერვისთან ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის ახალი 3.5-კილომეტრიანი ასაფრენ-დასაფრენი ზოლისა და საეროდრომო ინფრასტრუქტურის პროექტირებასთან დაკავშირებით ხელშეკრულება გააფორმა. ინფორმაციას საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ავრცელებს. დოკუმენტს ხელი აეროპორტების გაერთიანების გენერალურმა დირექტორმა ირაკლი ქარქაშაძემ და აბსოლუტ სერვისის დირექტორმა თედორე კუძიანიძემ მოაწერეს. კომპანია აბსოლუტ სერვისი საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ ელექტრონული ტენდერის საფუძველზე შეარჩია. მან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ასაფრენ-დასაფრენი ზოლისა და საეროდრომო ინფრასტრუქტურული პროექტის 6 თვის ვადაში უნდა წარმოადგინოს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 3.200.000 ლარია, რასაც აეროპორტების გაერთიანება საკუთარი შემოსავლებიდან დაფარავს. ხელშეკრულების თანახმად საპროექტო სამუშაოები მოიცავს ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის, სამიმოსლო ბრილიკებისა და სანიაღვრე სისტემის დაპროექტებას.
Garemus datuisa da soplis meurneobis ministrma Otar Shamugiam gorshi arastandartuli vashlis realizatsiis khalshetsqobis sakoordinatsios shtabi gaxda. Amis shesakheb informatsias garemus datuisa da soplis meurneobis saministro avtselebs. Rogorc Otar Shamugiam aghnishna, rogorc gasul tsels tselsas mtavrobis gadatsqotilebit iset vashlze romlis bazarze realizatsia ver ganxortsildeba subsidia gaitsema. Misi tkmit sharshan am programis parglebshi daakhlobit 70000 arastandartuli vashli gadamushavda da daakhlobit 20 milion laramde shemosavali miigas fermer. Სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სოფლის განვითარების სააგენტო კილოგრამ არასტანდარტულ ვაშლზე 10 თეთრის ოდენობის სუბსიდიას გასცემს. Acearis Tavrobis Tamjdomare Tornige Rijvadze, Arabta Gaertie Nebuli Samirobis Elch Sakartoloshi Ahmed Ibrahim Ahmed Taher al Nuaimi Shehda. Acearis Autonomeuri Republicii Tavrobis Informație Cehodraze Hazigaesua Orkwaka Nashoris Arsebuli Urtiertobis Kidevu Proganui Tarebis Dinamikas. Recurs Acearis Tavrobis Tamjdomare Elch Nasaubris Sahnishna Arabta Gaertie Nebuli Samirobidan Sakartoloshi Vizitor Taritsu Izrdeba. Cehodraze Saubari Shehu Acearashi Arsebuli Sa Investicio Proiectis Ganhorcelebisada Soprio Lideri Brandi. Rotana Shemoqanis mishnolobas. Proiektis ganxorsileba Gonioshi iqeba da 5 vartsqloviani sastomro kompleksis mshenebulobas itvalisdinebs, romlis sainvestitsio ghirebuleba 71 million dollar sheadgens. Აღმაშენებლის გამზირზე არსებული 50-მდე კაფეს უნებართვო კონსტრუქციის დემონტაჟი განხორციელდა. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა. მისი თქმით 14 კაფეს აქვს მოქმედი საიჯარო ხელშეკრულება, ხოლო 7 ობიექტს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭოსგან კანონით განსაზღვრული ქმედებების განხორციელებაზე თანხმობა აქვს მიღებული. თბილისის მერმა სხდომაზე წარადგინა ფოტომასალა, როგორ გამოიყურებოდა აღნიშნული სივრცე დემონტაჟამდე და ამჟამად რა მდგომარეობაა ტერიტორიაზე. USAID-ის დახმარებით შვეიცარიული აგრარული სკოლა კავკასია მეცხოველეობის მიმართულებით მოკლევადიან ტრენინგებს ჩაატარებს. ამის შესახებ სკოლის დირექტორმა თინათინ მახარაძემ გადაცემა საქმიან დილაში ისაუბრა. მისი ინფორმაციით სკოლაში 6 მოკლევადიანი ტრენინგი შემუშავდა, რომელიც ეტაპობრივად ჩაეშვება. აგრარული სკოლა კავკასიის დირექტორი ამბობს, რომ სკოლაში მოკლევადიანი ტრენინგები აქამდე წარდებოდა, თუმცა ახლა პარტნიორებთან ერთად შვეიცარიაში ადაპტირებული მოკლევადიანი ტრენინგების დანერგვის შესაძლებლობა გაჩნდა. ცნობისთვის შვეიცარიული სკოლა კავკასია მანიში 2021 წელს 13 მილიონი ინვესტიციით გაიხსნა და სასწავლო შენობასთან ერთად ფერმას და ყველის ქარხანასაც აერთიანებს. კომპანია კარაქს იოგურტს და 5 დასახელების ყველას აწარმოებს. 1 სექტემბრიდან ჯორჯიან მანგანეზის საწარმოო სიმძლავრეები 25%-მდე დაიყვანეთ. 11-დან 8 ღუმელი გავთიშეთ. ამის შესახებ BMG-ს ჯორჯიან მანგანეზის გენერალურმა დირექტორმა ლაშა თუთბერიძემ განუცხადა. კომპანიის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ დღემდე წარმოების სიმძლავრეს ფარციხე ჰესის გამომუშავებული ელექტროენერგიის ხარჯი ახერხებდნენ. ახლა კი ჰესის გენერაციაც შემცირებულია, რამაც ღუმელების გათიშვა გადააწყვეტინათ. სექტორში არსებული თითქმის ერთწლიანი კრიზისის ფონზე კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ჯორჯიან მანგანეზის კრიზისია. კითხვაზე როდემდე შეძლებს კომპანიათან შრომლებისათვის ხელფასების გადახდას თუთბერიძე პასუხობს, რომ მაქსიმალური კეთდება, რომ პრობლემები არ შეიქმნას. Setqis atsinaagmdego badeebis satsarmo ofitsialurad mimdinare tsels gaixnar. Rogorc kompaniya Agrobades dampuznebeli Aptendil Maisuradze BMG-san saoprisas ambobs, akamde tsarmoeba satesto rejimshi mimdinareobda. 2 maisidan ki shekvetebze mushaoba sruli datvirtvit daiqo. Agrobades dampuznebeli ambobs, rom qopila shemtkhoebi fermerebs badis shesqidvaze fasis gamo utkvam tuari. Misi tkmit 1 kvadratuli metri badis ghirebuleba 1 lar sheadgens. Is aghnishnas, rom setqis atsinaagmdego badeebze motkhona magalia, tumsa fermerebs უღირთ ამ ფასის გადახდა და სახელმწიფოს თხოვნის შეყაბას. აგრობადეს დამფუძნებელი BMG-სთან იმპორტირებული ბადეების ფასი ამახვილებს ყურადღებას. მისი თქმით, იმპორტირებულ ბადეებთან შედარებით ქართული ნაწარმი 20%-ით იაფია. HCS Group-ის ხელმძღვანელი გიორგი დოლიძე BMG-სთან გასულის ზაფხულის სეზონს აჯამებს და აღნიშნავს, რომ მათთან ჩამოსულ ტურისტებს შორის ევროპელების რაოდენობა საგრძნობლად ცირია. ის აქვე იმ მიზეზებსაც განმარტავს, რაც საქართველოში ევროპელი ტურისტების ნაკადების შემცირებას განაპირობებს. აჯეღება უშუალოდ მათი სასტუმროს დატვირთულობას. დოლიძის ცნობით, რეალობა მოლოდინს გადააჭარბა და მაგალითად ივნისში 85%-იანი დატვირთვა ჰქონდათ, ივლისში 80%-იანი, ხოლო აგვისტოში ეს კოეფიციენტი 70%-ამდე შემცირდა, რაც მისი აზრით იმპაქტმა განაპირობა, რომ აგვისტო ერთგვარად ტრანზიტული თვეა, როცა თბილისში ჩამოსული ტურისტები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში ნაწილდებიან.
Turistului compania turabisa da bilete bis dam puznebeli germanecheli de BMG-san sau prisazat schadeps, rom oretas odsta samitli zapchuma mati molodine bi perga amartla. Amet abze compania oretas frametit lis brunua sud odepa, oretas odsta urzatan ședare bit hutmet procenti anisar da actholo, oretas schrametit lis machonebels odsta ati procenti chamurcepian. Turistului nakade bi simciris erter tavar mizezat is ruset ucrainis omsa sahelepsumca. Acu agnișna som sakartoloși infrastructura da momsa hurabi servisit da sahvatia. Visvetsnobit kasul zapchul sakartolos, ciritada duzbeketis dubaisa da saudis arabetis mokalkeepistu. Thank you.